გამწყები გიდების გადამზადების პროგრამა გრძელდება. ამჯერად ტრენინგ კურსის მონაწილეები ბათუმის პორტს სტუმრობდნენ, სადაც მათ პორტის ისტორიის მნიშვნელობისა და შრომითი უსაფრთხოების შესახებ ლექცია-სემინარი ჩაუტარდათ. სასწავლო პროგრამის ბოლოს ჩატარდება გამოცდები, რომლის განმავლობაშიც მონაწილეები ჩაატარებენ პრაქტიკულ ტურებს ტურიზმის დეპარტამენტის მიერ სპეციალურად მოწვეული ტუროპერატორებისთვის. დამწყები გიდების გადამზადების პროგრამას აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი ახორციელებს. საკმაოდ საინტერესო პროგრამა გვაქვს შეთავაზებული ჩვენი ახალბედა გიდებისათვის. ეხლა ვიმყოფებით ბათუმის ნავსადგურში, პორტში, სადაც ადგილობრივ მუზეუმთან ერთად, რომელიც ბათუმის პორტში ფუნქციონირებს, ვუყვებით დამწყებ გიდებს პორტის შექმნის ისტორიას, მის მნიშვნელობას ქალაქის ცხოვრებაში. ტურიზმის სფეროს წარმომადგენლების ეს ვიზიტი გახლავთ პირველი და ძალიან მნიშვნელოვანია ნახონ კონკრეტულად ეს სტრატეგიული ობიექტი რა მუშაობას ახორციელებს, ელემენტარულად ნავმისადგომები როგორ მუშაობს. გიდს რაც სჭირდება ის მრავალმხრივი ცოდნა, ყველანაირ ცოდნას გაძლევს ნამდვილად, რისთვისაც შეიძლება წლები პრაქტიკა დაგჭირდეს რეალურად რამდენიმე თვეში ამ ყველაფერს ღებულობ და ამ საინტერესოესი პროგრამის ფარგლებში მოხვდი აქ, ბათუმის ნავსადგურში.